Чикаго саммитидан ორი დღის შემდეგ ლავროვის უწება ალიანსს დაემუქრა რუსული აგრესიის და იმედგაცრუების მიზეზი კვლავ საქართველო გახდა. ლავროვის პრესპიკერი ჩრდილოატლანტიკური ალიანსის მიმართ საყვედურებს არიშურებს და ნატოს საქართველოს სასარგებლოდ მიღებული დეკლარაციისთვის აკრიტიკებს. Документы смехают, что НАТО с целью отстаивать на русец, на кесе валдовили бы вещи судебским мультолепс, да сахартовы суахлос мимолчим. Альянс из церкви всех над Ганихилас. Эксперты из Ганмарта бит русет из Гахизианева, на кесе валдовили бы вещи, шеса сулеблат, НАТО стажина бульма модхона мгамульция. Ჩვენი მიდგაცრუებულები ვართ ჩიკაგოს სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებებით, რომელიც მიზანმიმართულია კავკასიაზე, კონკრეტულად კი საქართველოზე. ნატომ ნაადრევად გამოაცხადა მზადყოფნა საქართველოს ალიანსში გასაწევიანებლად და რატომღაც მოსთხოვა რუსეთს გადაეხედა გადაწყვეტილება, რომელიც აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად აღიარებას გულისხმობს. რუსეთის პოზიცია და ინტერესები რადიკალურად განსხვავდება ნატოს პოზიციისგან, ნატოს ინტერესებისგან. Თავისთავად თვითონ ის განცხადება, რომელსაც შემხედავთ ახლა რუსეთის ფედერაციის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საჯარო მოხელის განცხადება, თავისთავად არაფერი არ არის თუ არა გამეორება იმ ცინიკური ზუსტად პოზიციისა, რომელიც ყოველთვის გააჩნდა ამ ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო.